იქ ვერ იხილავთ, სადაც უნდა და გულშემატკივარს, მოკლედ იტალიის საფეხბურთო ნაკრებს რომ სერიოზული კრიზისი აქვს, ეს ყველაფერი ვნახეთ სანაკრებო პაუზის დროს, მოკლედ მსოფლიო ჩემპიონატის მიღმა რჩება მსოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო ნაკრები. გაბრიელ გრავინამაც დატოვა იტალიის ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტმა თავისი პოსტი 72 წლის გრავინა აღნიშნულ მოვალეობას 2025 წლის თებერვლიდან ასრულებდა და გუშინ რომში გამართულ ყრილობაზე წასვლის განცხადება გააკეთა. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი უკავშირდება იტალიის ნაკრების მარცხს პლეი-ოფში. იტალიის ფეხბურთის ფედერაციის ახალი პრეზიდენტი უკვე 22 ივლისს გახდება ცნობილი. გრავინას წასვლის შემდეგ ჯანლუიჯი ბუფონმაც დაწერა პოსტი სოციალურ ქსელში. ჯიჯიმ აღნიშნა, რომ იტალიის ფეხბურთის ფედერაციიდან ისიც მიდის და საკუთარ შემცვლელებს წარმატებას უსურვებს. გრავინას წასვლას ლეგენდარული იტალიელი მთავარი მწვრთნელი ფაბიო კაპელოც გამოეხმაურა. მან განაცხადა, რომ გაბრიელე სწორად მოიქცა და მან გააკეთა ის, რასაც მისგან ელოდა იტალიის გულშემატკივარი. მოკლედ ხშირად ხდება ხოლმე ასე რომ წარუმატებელი გამოსვლის შემდეგ მithmetes როცა იტალიის ნაკრები ხარ და რჩები მსოფლიო ჩემპიონატის მიღმა პრაქტიკულად ჯობია რომ შენ თვითონ მიიღო ეს გადაწყვეტილება ვიდრე გაგაგდებენ გულშემატკივრები და საფეხბურთო სამყაროს სხვა წარმომადგენლები, ამიტომ აპრობირებული პრაქტიკა. ჯობია რომ თავად დაასწრო და შედარებით მშვიდობიანად წახვიდა, მაგრამ იტალიელებს ისე უყვართ ფეხბურთი და ისეთი ემოციურები არიან, რომ რა გაგრძელება მოყვება მათ ამ მარცხს, შენ ძალიან რთულია ამაზე საუბარი, იმედია რომ უსაფრთხოდ ჩაივლის ყველაფერი. ფაქტია, რომ ამ მსოფლიო ჩემპიონატზე ბევრი ისეთი ნაკრები ვერ ხვდება, რომელსაც ელოდა საფეხბურთო სამყაროს კომაგი და ეს ალბათ კიდევ უფრო საინტერესოს გახდის ამერიკასა და მექსიკაში გამართულ მსოფლიო ჩემპიონატს.